მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო ზელანდი ვარიანტთა სივრცე ასეთ თემაზე. Უბრალოდ რამდენიმე შეკითხვაზე იქნება პასუხი დაცემული. Ეს შეკითხვებია: რისთვის, რატომ, როგორ და როდის. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Darchit videos bolomde miqurat misminat sheileba tkuenze rezonirdes es informatsia sheileba tkuentvich igos es informatsia da dagekhmarot tsagadget nu ragatsa gikarnakhot tu rogorna moikts'et am situatsiashi ra perspektivebi ekneba murtiertobas rogor dasruldeba tu rogor ganvitardeba movlenebi da ase shemdeg ძალიან დიდი ბევრი შეკითხვები გამომივიდა და შესაბამისად დიდი სქემა. ესე იგი, ძირითადი 4 შეკითხვა. აი ესე ძირითადი 4 შეკითხვა და ქვეშ შეკითხვები. ესე იგი პირველი შეკითხვა, რისთვის? Ristvis. Ziritadi shegitvari ristvis. Da am shegitvasan dakavshirebuli aseti shegitvebia sami. Ristvis dagiakhlovdat. Misi interesi, misi chanafikri da misi grznoba. Es gavaketot. Misi chanafikri da misi grznoba. Akve pirvelta. Ai ese. Şemdeg meore. Ratom ikceva? Şemdeg şegitva ratom. Ratom ikceva ase. Gaxşirebuli konfliktebi, ejuanoba, misi grznobebi am fonze. Ese igi meore. Meore, ratom. Ratom. Gaxşirebuli konfliktebi, ejuanoba, misi grznobebi am fonze. Ai ese, meore. Mesame, rogor unda moikcet, rogor anuho, rogor unda moikcet, mesame. Meti pozitivi da siguaruli gamoichinet mis mimart, erti. Shep asuhet da tavi daitsavit, meore. Da mesame, gaqvidet urtiertobidan. Mesame. Şemdeg meotxe şegitva, es ari rodis. Rodis moisurebs tkventan daojaxebas. Rodis. Morigeba da datmoba. Aba vnakhot rogor khedavs. Morigebas da datmobas tkven shoris. Siqvaruli gaimarjebs, rogor khedavs amas taro. Tkven shoris siqvaruli ramdenat aris radonezia da tu gaimarjebs. Tu tkven shoris aris siqvaruli magal doneze. Mașina este o perioadă marțhdeba, a este un conflict de bie, este un iragat gau gebrobebi, iragat rațar este un șoris. Da, rodis moi sur este un dau jachebis perspectiva. Aise. Pirvel, David Hot. Ristus da giahlovdat. Ristus da giahlovdat. Canisti de martolbas. Tan ძალიან მოეწონეთ. Უნდოდა თქვენთან. Თქვენ ხართ მისი იყავით უბრალოდ, თქვენ იყავით მისი იდეალი. ფარველი ანგელოზები ხელს გიწყობდნენ. Ამ ურთიერთობაში იყო მისტიციზმიც ერთგვარი. Ენერგეტიკული მაგიის ჩართვაც იყო ჩართულობა რომელიღაცის მხრიდან. Unebrivi, რა თქმა უნდა, თქვენი მხრიდან, თქვენ როგორც მაგიური ქალბატონი, ისე იმოქმედეთ მასზე. Ამ პიროლთან დაკავშირებით, მისი ჩანაფიქრი ვნახოთ, მისი ჩანაფიქრი თქვენთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. სასწაული პირდაპირ თქვენზე ამყარებდა იმედებს, თქვენ იყავით მისთვის სამყაროც, დედაც, ყველაფერი და მეგობარიც და ნუ რა ვიცი, აი ძალიან კარგად გრძნობდა თავს ადრე. O să-mi trăși azi ceans. Misi cârțunoba, tkveni gavit mistvis sundkva.
sunt cva. Tucentani se tavi suplat cu snob de tavs. Aravitari problema agarasu. David scade buda cu el a periluțac, it quentan iho. Meore, meore zica Davidet, ratom. Ratom ikceva ase. Ratom ikceva ase. Ratom ikceva ase. Agat tavs vergsnobs, argat titkos. Să zic că li etsle paper cash. Titkos. Vegarcnos tausi sem arat rogorc adre iqo. Gakhshirebuli konfliktebi, apo vnakhot ra informatsia aks amasan dakavshirebit. Gakhshirebuli konfliktebi rogor khedavs am konfliktebs. Ra khteba mis taus sagatsa vegar aris isem arat tavis gadaqvetilebebze da ezebs ეძებს თავის თავში პასუხებს აი ამ ყველაფერზე და ვერ პოულობს რომ იღოს რაღაც ისეთი საბოლოო გადაწყვეტილება და ისე მოიქცეს. ეჭვიანობა. ეჭვიანობა. ძალიან მერყევია. ძალიან მერყევია ეს ადამიანი. Хард ერთად хард хардა ბოლოს დაიწყებს ხოლმე რაღაც ეჭვიანობას ისე უმიზეზოდ რაღაცნაირად თითქოს დინების საწინააღმდეგოდ მოქმედებს აქვს ესეთი მომენტები დინების საწინააღმდეგოდ წასვლა ეს არის მისი შიში თქვენი დაკარგვის შიში აქვს ამ ადამიანს მისი გრძნობები ამ ფონზე მისი გრძნობები ამ ფონზე ცოტა არ იყოს გამოფიტულობა ჩანს მისი სულიერი გამოფიტულობა გადაღლა და რაღაც ახალი პერიოდი დაიწყება მალე მის ცხოვრებაში და რაღაცას მიხვდება გადაფასებას მოახდენს წინააღმდეგ შემთხვევაში თუ გადაფასება არ მოახდინა და ამ კურსით თუ ივლის ის გახდება ყვავყორნების მსხვერპლი ანუ რისი თქმა მინდა დაიკარგება გზასაც დება თავისი ნამდვილი გზიდან და ის თქვენც დაკარგავთ. Აი ასეთი კურსით თუ ივლის. Მესამე როგორ უნდა მოიქცეთ? Როგორ, ანუ როგორ უნდა მოიქცეთ? Მესამე სად არის? Მესამე, აი ეს, მესამე. Მესამე, როგორ უნდა მოიქცეთ? Მეტი პოზიტივი და სიყვარული. Ანუ როგორ უნდა მოიქცეთ? Ძირითადად ეს ამოვიღოთ. Როგორ უნდა მოიქცეთ? Არ უნდა მიაქციოთ ყურადღება. Თქვენ თუ გინდათ რომ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ. Არ მიაქციოთ ყურადღება და მისი ენერგეტიკული ქანქარები, ანუ მასში რაც არის აი ეს დემონი, რომელიც თვითონ მასაც აწუხებს, თქვენ წარმოიდგინეთ. Რომელიც დროდადრო გააქტიურდება ხოლმე. Თუ თქვენ არ აყვებით აი ამ სიტუაციას, ამ დემონს, ამ პატარა ჭინკას, რომელიც მას ყავს. Tu თქვენ არ აყვებით, მაშინ მის ინტერესი, ამ დემონის ინტერესი ჩაქრება და აღარ მიეცემა საშუალება, რომ თქვენგან წაიღოს ენერგია და თქვენს აგიყოლიოთ. Მესამე მეტი პოზიტივი და სიყვარული, გამოიჩინოთ მის მიმართ. Ნახოთ როგორ ხედავს ამ ვარიანტს, რომ ეს თქვენი ურთიერთობა რამენაირად დადგეს და ჩადგეს კალაპოტში. Მეტი პოზიტივი და სიყვარული, კი ბატონო. Ეს არის ფორტუნა. Ეს არის გონების შემნახველი. Არის აქ ესეთი მოსაზრებაც ჩანს და რჩევაც მშვენიერი კარგია, რომ მეტი სიყვარული და მეტი პოზიტივი. Ეს ყველა შემთხვევაში ამართლებს, ხო, ისედაც. Თუ კიდევ მესამე ვარიანტიც არის, აქ თავაზობთ, შეეპასუხოთ და თავი დაიცვათო. Შეეპასუხოთ და თავი დაიცვათ. Არა. Არ შეეპასუხოთ. Უბრალოდ გადით კამათის დროს. Დაეხსენით, რაღაცა დისტანცია დაიჭირეთ, შეგიძლიათ ჩაიცვათ და გახვიდეთ სახლიდან. Უბრალოდ არ აყვეთ ამ კამათში. Და ეს ენერგეტიკული ქანქარები, ეს პატარა ჭინკა, რომელიც მას ყავს ჩასახლებული, უბრალოდ ინტერესს დაკარგავს აი ასეთი კონფლიქტების მიმართ. Და ის დაინახავს რომ თქვენ ვერ აგიყოლიებთ და დაწყნარდება და დამშვიდდება. Სადეთ თუ გინდათ ეს გაჭირის ეს მეთოდი. Თუ თქვენ რა თქმა უნდა შენარჩუნება გინდათ ამ ადამიანის. მეოთხე როდის მოისურვებს თქვენთან დაოჯახებას?
როდის მოისურვებს თქვენთან დაოჯახებას, აბა რა გითხრათ ამ ადამიანის მიხედვით? Ეს ადამიანი არის უკმაყოფილო, სრულიად სამყაროსი. Სრულიად სამყაროს მიმართ გამოთქვამს უკმაყოფილებას და ეს უკმაყოფილება გადადის თქვენს ურთიერთობაზედაც. Აი ეს არის ტიპიური მაგალითი იმისა, თუ ადამიანში როგორ არის ჩასახლებული ეს უარყოფითი ენერგეტიკა, რომელიც აი მზათაჟო ჩაითრიოს ყველა, ვისთანაც აქვს ურთიერთობა. Ამ შემთხვევაში თქვენ, თქვენთან აქვს ურთიერთობა და თქვენ შეათრევას ცდილობს. Არის რაღაცა პერიოდი, იქნება კონფლიქტები, იქნება გაუგებრობები, ბოლოს ან გავა, ან დარჩება ურთიერთობაში. Ეს თქვენზე ბევრი რამეა დამოკიდებული. Ესე იგი, როდის მოისურვებს თქვენთან დაოჯახებას? Პიროვნება, რომელიც ზოგადად უკმაყოფილოა სამყაროს მიმართ. Ნახოთ ამ პიროვნებას, ეს პიროვნება როგორ გადაწყვეტს აი ამ ამბავს თქვენთან დაოჯახების საკითხს. Მორიგება და დათმობა, რამდენად შეუძლია ამ პიროვნებას? მორიგება და დათმობა. მორიგება და დათმობა. Მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანი, ამ ადამიანისთვის თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ, ძალიან უჭირს, რომ აი რაღაცა ადამიანურ ჩარჩოებში მოექცეს. მას ურჩევნია უფრო მეტი აგრესია, მას ურჩევნია უფრო მეტი ეჭვიანობა და მას ურჩევნია უფრო მეტი ხმაური ურთიერთობაში. ხმაური, როგორ იცით, დაძაბული ხმაური. დაძაბული ნეგატიური ხმაური. Რაც თვითონაც აწუხებს, თვითონაც იჩაგრება აი ასეთი ურთიერთობით. თუმცა თქვენ მასე მეტად მაღლად გეხართ, მინდა გითხრათ და თქვენ მისთვის ხართ საოცნებო, თქვენთან ის გრძნობს თავს ძალიან კარგად და ყოჩახ თქვენ, რომ მას უძლებთ. ეს უკვე ჩემი მოსაზრება. მეორე, სიყვარული გაიმარჯვებს. მოდით ნახოთ, აბა რა არკანია მოდის აქ. სიყვარული გაიმარჯვებს. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია: სამყარო იზრუნებს თქვენს ურთიერთობაზე. სამყარო იზრუნებს. იცით რა არის? კი ბატონო, და იზრუნოს სამყარო. თუ თქვენ მართლა ერთმანეთის ბედი ხართ, სამყარო იზრუნებს თქვენს ერთად ყოფნაზე. მაგრამ თუ სამყარო ჩათვლის, რომ თქვენ უნდა გაგიფრთხილდეთ და გაგაშოროთ ამ პიროვნებას, მაშინ ეს პიროვნება გავა თქვენი ცხოვრებიდან და ამას უნდა შეეგუოთ. იმიტომ რომ თქვენ სამყაროს უყარხართ ძალიან და ის გიფრთხილდებათ. და ბოლოს, დაოჯახების პერსპექტივა. ნახოთ. დაოჯახების პერსპექტივა. ადამიანი, რომელიც ნაკლებად ფიქრობს ამაზე, ადამიანი, რომელსაც აქვს უფრო აქშანს ესეთი სიტუაცია, როცა ადამიანი არის რაღაცაზე დამოკიდებული და მას თავს ვერ აღწევს. ამ ადამიანმა უნდა შეძლოს რაღაცნაირად განთავისუფლება აი ამ მარწუხებისგან, ამ ნეგატიური მარწუხებისგან, რომელსაც ყავს მთლიანად შებოჭილი ეს პიროვნება. აი ეს მარწუხებია ზუსტად, რაზედაც ვსაუბრობ, ენერგეტიკულ ქანქარებზე და ჭინკაც ვახსენე შიგადაშიგ, რომელიც აწუხებს ამ პიროვნებას სულიერად. ეს თვითონ მასაც აწუხებს და ვისაც ექნება მასთან ურთიერთობა, მასზედაც გადადის, რა თქმა უნდა, აი ეს ყველაფერი. და რაც შეეხება დაოჯახების პერსპექტივა, თუ ეს ადამიანი არ გამოვიდა აი ამ რაღაცა ენერგეტიკული რაღაც ნეგატიური ენერგიების ზეგავლენიდან თუ არ გამოვიდა, ამ პიროვნებისთვის დაოჯახება არასოდეს არ იქნება მნიშვნელოვანი. არასოდეს. ანუ იცით რა არის, თქვენზე მე მგონი მაინც ისევ ბევრია დამოკიდებული, იმიტომ რომ ხა ჩვენი ეს საუბარი მას არ ესმის. თქვენ მისმენთ მარტო თქვენ მისმენთ მე, ხო? ანუ ამ წვილიდან მარტო ერთი ადამიანი. და თქვენ ნუ შეგიძლიათ ერთადერთი გააკეთოთ ის, რომ მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი დათმობა, მეტი მოფერება, რომ რაღაცნაირად გააღვიძოთ მასში, მის გულში გააღვიძოთ აი სიყვარული, ადამიანობა. ადამიანური მიდგომა, ხო? ადამიანური მიდგომა საყვარელი ადამიანის მიმართ. ეს გაშლა ორივე სქესისთვის არის, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. ასე რომ გაითვალისწინეთ თქვენს მეორე ნახევარს, რა აწუხებს, რა სულიერი შფოთვა აქვს. ადამიანი, რომელიც ზოგადად საერთოდ ვერ უძლებს სამყაროს გამოწვევებს. Ნუ ეს უკვე ნებისყოფასია.
Am o idee tu vind rogor uzleb, și elbe ești adamien, istuis, escola peritzan, sa sa ciloios, magram meor, istuis, zelen tragicul, ho, ai am adamien, istuis, zelen sensitivuri tema, ai escovel trioroba, escovel trioroba probleme, bi, miarvici, hlara, rasak mesanaris, stagav și rebuli, magram rasak mișicaris, ocean tuași, ai cire, ragasak complictitski, masă, zelen, se vibrire, se zelen, sudat mokmedeps, da escans oba, kadak, șemdec, Quenzedat, da, zogadat, mat adamien, im adamienze, visat, acus, amadam, ai am quenz, partnertan, utir toba. Ai zeti, o, quentuist, arozelandis, gashla, aroz gashla, eseti shinarsi, hoda, da, ce nu visa obret, utir toba ze, ristvis, rat, omrogorda, rodis, da, ai am shekit hopse. Am să gătuiești ce avutet, tang ide dămat ebiti să gătuiești, da vetsa de ramena irat moment odebina, da gădma vetsa cu hindu is informația rat gămutna ai ac. Es informația vigatebze rezonirte boda savara udot vigatebisu is talin absurdulat gajerte boda savara udot, dar bentat esari sajaro gashla. Arda gavzlat, ez ari sajaro gashla. Da, ratkmaunda, garantias vervic leviro, magalitat tkvens mimart rezonirdeba da, tkvens mimart asruldeba ez qelaperi. Tkven tviton veunda gansarjuda, tkven tviton unda miuxtet, vize visa upre. Vize dats ai ez miesadaga, visats miesad, vis chorobasats miesadaga ai ez informatsia. Mistvis aris. Didi mădloba rom miigure, didi mădloba rom mismineți, tkventuis gaișala daro Zeelandii, ez udvultasesi daro, romelits romazat ziritadat upro čemtuis viqenebda, zalien išuiatat ušli holmi ai ase sajarod. Ez aris čemi gzamkulevi, ovel dreurat, kekitxebi holmi ragatzebs rogor movikce, tavs rogor vguznob dres da, raunda sheutsvalo dres ai am čems mokcevebshi, čems laparakshi, čems gonebashi, čems azrebshi, raunda sheutsvalo da, ai zalien logikur pasukhebs vghebulob da, ai is pasukhebi aris čemtvis, iset pasukhebs vghebulob, rom meitsar čemtvis zalien misaghebi da, tkven tsarmoidginet, svatershobs ai kargi mrčevelia, ai es dasta. Ai ez dast ari čemtvis zalien kargi, sauketeso mrčeveli. Girčevt tkvens, rom sheidzinot ai ez dasta da ai karg megobars sheidzent, rom itqvian, karg megobars. Romelsats gaisaubrebit da miigebt pasuxs. Didi madloba rom miqoret. Gamoxatet tkveni madlieriba videos kvemot daatskabet da laiket. Titeuli tkveni madlieriba autsilebelia tarostvis pirverikshi tkventvis. Ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ Skype-ში, Telegram-ში, დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებს, თქვენივე ჩართულობით, თქვენ თვითონ დასვათ შეკითხვებს და ფაქტიურად აი თქვენ იქნებით მოსაუბრე ტაროსთან, მე მხოლოდ შუამავალი ვიქნები, მე მოგაწოდებთ ინფორმაციას, დაგანახებთ არკანებს, აგიხსნით რაც ხდება იმ არკანზე ინფორმაციულად, აი ასეთნაირად ხდება ტაროს პერსონალურად გაშლა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და მშვიდობიანი და წარმატებული დღეები. Am și dubii în dețarmate bulic, mama valic, conodet, mama valc și hoidramte.